Garishi საქართველოს დაკავშირებით 57 გვერდიანი დოკუმენტი, რომელიც ძირითადად ტექნიკურ შეფასებას მოიცავს, დღეს ქართული ოცნების პროპაგანდის ერთ-ერთი იარაღი გახდა. Მართველი გუნდი ანგარიშის იმ ნაწილზე აპელირებს, სადაც ქვეყანამ დადებითი შეფასება მიიღო, თუმცა ივანიშვილის გუნდი მიზანმიმართულად ტოვებს მნიშვნელოვან დეტალს. ევროკავშირის სტატუსის მისაღებად გადამწყვეტი არა ტექნიკური შეფასება, არამედ ქვეყნის მიერ აღებული ვალდებულებების პოლიტიკური ნაწილია, რომელიც რეკომენდაციების 12 პუნქტს მოიცავს და მათი შეუსრულებლობის გამო ხელისუფლება მუდმივად კრიტიკის ობიექტია. Ჩემი კოლეგა ნინო სამყურაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვხილავთ საუბარს. Ნინო, ვინ როგორ გაიგო ევროკომისიის ანგარიში და რას ნიშნავს ეს დოკუმენტი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის? Ეს დოკუმენტი არის ტექნიკური დოკუმენტი, რომელიც ნიშნავს იმას, რომ აი ამ სექტორული მიმართულებით 32 სექტორული მიმართულება არის და 26-ში საქართველო მიიღო დადებითი შეფასება, რომ ევროკავშირის კანონმდებლობასთან საქართველოს კანონმდებლობა არის თავსებადი, მაგრამ ეს ყველაფერი საბოლოო გადაწყვეტილებისთვის, იმისთვის, რომ ქვეყანამ სტატუსი მიიღოს, ნამდვილად არ იქნება მთავარი გზამკვლევი. Ეს არის ის მთავარი გზამკვლელი, რომელიც დღეს ოპოზიციის მხრიდან ისმოდა. ქართული ოცნების წარმომადგენლები დღეს დილიდან მართავდნენ საგანგებო ბრიფინგებს. Საგარეო საქმეთა მინისტრის საგანგებო ბრიფინგი იყო, ირაკლი ყობახიძე მართველი პარტიის თავმჯდომარემ გაპარდა საგანგებო ბრიფინგი და მთავარი აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ თითქოს ეს დოკუმენტი იქნება გადამწყვეტი, ეს ტექნიკური დოკუმენტი იქნება გადამწყვეტი საიმისოთ, რომ წლის ბოლოს საქართველოს სტატუსი მიიღოს, თუმცა არც ერთ მათგანს 12 რეკომენდაცია არ უხსენებია. Რეალურად კი ოპოზიციამ საზოგადოებას დღეს განუმარტა ის, რომ რის გამოც საქართველოს სტატუსი ვერ და არ მიიღო სტრატეგიული პარტნიორებისგან. ეს არის ის მძიმე ვითარება, რომელიც ქვეყანაში დემოკრატიის კუთხით შეიქმნა. ის, რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური ოპონენტების დევნა, ის, რომ ქვეყანას ყავს პოლიტპატიმრები, საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და მთავარი არხის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია, ის, რომ ქვეყანაში სასამართლო სისტემის რეფორმირება არ ტარდება, ის, რომ ქვეყანას ყავს არაფორმალური მმართველი და აუცილებელია დეოლიგარქიზაცია. Ამ ნაწილთა მიმართებაში ქართული ოცნება დუმს და ოპოზიცია ამბობს, რომ როდესაც საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მისაღები ევროკომისიის მხრიდან პოლიტიკურ ნაწილში, სწორედ აი ამ 12 პუნქტს და ამ ნაწილებს შეხედავენ. ეს ნაწილები კი არც ერთი მათგანი, არც ერთი პუნქტი საქართველოში არ სრულდება, რაც წლის ბოლოს არ არის იმისი გარანტი, რომ ქვეყანა სტატუსს მიიღებს. 12 პუნქტთან არ იყო კავშირში საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ეს 12 პუნქტი დადგენილია ანალოგიური მსგავსი 12 პუნქტი დადგენილია უკვე კანდიდატის სტატუსის მქონე უკრაინისთვის და მოლდოვისთვის. ან 12 პუნქტი არ არის კრიტერიუმი კანდიდატის სტატუსის მინიჭებისთვის. კრიტერიუმი არის მხოლოდ საერთო მდგომარეობა, რომელიც აქვს ქვეყანას და რაც შეფასდა დღეს ევროკომისიის მიერ. დეკემბერში საქართველოს კანდიდატის სტატუსის მინიჭებას არ აქვს ალტერნატივა, თუ ისევ არ იქნება მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც არ დაეფუძნება ობიექტურ კრიტერიუმებს. საქართველოს აქვს ეს ვალდებულებები, რომელიც წერილობით დამტკიცებულია ევროკომისიის მიერ. ეს არ არის ვალდებულებები, რომელიც შეიძლება სადმე აორთქლდეს ჰაერში. ჩვენ არ დაგვაგვიწყდეს, რომ ყავს მედია, ასე ვთქვათ, თავისუფლების კონტექსტში პატიმარი ჟურნალისტი და მედია მენეჯერი, არ დაგვაგვიწყდეს, რომ სააკაშვილი ფილმების მდგომარეობა არის ნამდვილად ალარმიზაციის საფუძველი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში. მართსაჯულების კუთხით არ განხორციელებულა ის მნიშვნელოვანი ფართო რეფორმა და ჩართულობა, რომელიც აუცილებელი იყო სამოქალაქო საზოგადოების და ასევე ანტიკორუფციული ბიუროს შექმნა, რომელიც რეალურად მხოლოდ ფურცელზე შეიქმნა. მთავარი აქ იყო სწორედ პოლიტიკური მდგენელი და დამნაშავეა ქართული ოცნება, როცა მან აირჩია რუსეთის მხარე და არა უკრაინის მხარე, როცა მან აირჩია დასავლეთზე თავდასხმა და არა დასავლეთთან მეგობრობის გზა, როცა მან ამერიკა, ევროკავშირი, ევროპარლამენტარები დაადანაშაულა რაღაცა საზიზღარ დეზინფორმაციულ კამპანიაში ჩაერთო ამ კუთხით. ამიტომ არ მოქცეს კანდიდატის სტატუსი. როცა მან ოპონენტები ციხეში ჩასვა, ამიტომ არ მოქცეს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. პირიქით, ეს ანგარიში მიუთითებს, რომ არა ეს პოლიტიკურ დანაშაულებრივი ქმედება ქართული ოცნების მხრიდან, დღეს ჩვენ კანდიდატები ვიქნებოდით. აი ამ პოლიტიკური მომენტის გამო, იმის გამო, რომ ადამიანები იდევნებიან ამ ქვეყანაში, იმის გამო, რომ მედია იდევნება ამ ქვეყანაში, იმის გამო, რომ ფაშისტთა ჯგუფები არიან წახალისებული ხელისუფლების მიერ, იმის გამო, რომ ამ ხელისუფლებას გააჩნია ის რიტორიკა, რომელიც გააჩნია, აი ამ ყველაფრის ჯამური სურათი არის ის პოლიტიკური მომენტი, რომელიც გამოც ჩვენ ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი. განუზომლად მაღალი შანსი ჩვენ გავაფუჭეთ ყობახიძის, დინარაძის და სხვათა ანტიქართული და ანტიევროპული ქმედებების გამო.
12 recomandării შესრულების გარეშე ვერ მოხდება ვერცერთ შემთხვევაში საქართველოსთვის სტატუსის მინიჭება. Ეს იყო ის მთავარი განცხადებები, რომელსაც დღეს არასამთავრობო ორგანიზაციები და ასევე ანალიტიკოსები აკეთებდნენ. Დღეს განცხადება ევროკომისიის ანგარიშთან დაკავშირებით გააკეთა ევროკავშირის ელჩმაც საქართველოში, პაველ ჰერჩინსკიმ თქვა, რომ ეს არის ნამდვილად პოზიტიური დასკვნა, ტექნიკური დასკვნა, აქვს გარკვეული პრობლემები, მაგრამ თუმცა მთლიანობაში პოზიტიურად უნდა შეფასდეს და ძალიან კარგი არის საქართველოში, თუმცა მან ისაუბრა 12 პუნქტის შესრულების აუცილებლობაზეც. Overall assessment is very positive. Ეს არის ძალიან პოზიტიური შეფასება. Რა თქმა უნდა, ზოგიერთი მიმართულებით პროგრესი ჯერ კიდევ მისაღწევია და ჩვენ ევროკავშირის წარმომადგენლები საქართველოში მზად ვართ, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ ამ ქვეყანას. ცალკე პროცესია 12 პრიორიტეტი, რომელიც ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ზოგიერთი ეს პრიორიტეტი შესრულებულია, ზოგიერთი გაეგზავნა საერთაშორისო სტანდარტების დამდგენებს, რათა გასცენ რეკომენდაციები, და ზოგიერთი ჯერ კიდევ შესასრულებელია. Დრო ჯერ კიდევ არის. Დემოკრატიის და პოლიტიკური კომპონენტი, რომელ მიმართებაში საქართველომ 12 რეკომენდაცია მიიღო შესასრულებლად და ეს 12 რეკომენდაციის შესრულება აბსოლუტურად ყველას შესრულება ჯამურად იქნება წინაპირობა მისა, გვექნება თუ არა წევრობის კანდიდატის სტატუსი. სამცხოვრო ხელისუფლება ამაზე ნაკლებ საუბრობს ან არ საუბრობს და ცდილობს სწორედ ამ ტექნიკური, ასე ვთქვათ, ანგარიშის პირობებით დაარწმუნოს ქართული საზოგადოება, თითქოს ყველაფერი კარგად არის და თითქოს საქართველოს სტატუსს უპირობოდ მიიღებს. ჩვენ სურვილია, ცხადია, რომ საქართველომ და ქართულმა ხალხმა, რომელიც იმსახურებს ამ სტატუსს, ეს სტატუსი მოიპოვოს, მაგრამ ამას წინაპირობა გააჩნია, ეს არის 12 რეკომენდაციის უკლებრივ ყველა შესრულება. Ეს არის ის ახსნა, რომელიც ის ტექნიკური ანგარიში, რომელიც ხასს უსვავს საქართველოს მიერ, ქართული ხალხის მიერ ტკინული რეფორმების ჩატარებას. ბოლო 10 წელი კი არა, მეტი წლების განმავლობაში იმისი ლოგიკური შედეგია, მაგრამ ეს ანგარიში სრულიადაც არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს შეასრულა ეს 12 პუნქტი, რომელიც არის უმთავრესი პუნქტი, რომ მიიღოს გარკვეული დადებითი დასკვნა. Ევროკომისიის ანგარიშზე დღეს სოციალურ ქსელში მოკლე განცხადება გამოაქვეყნა საქართველოს პრეზიდენტმა. სალომე ზურაბიშვილი წერს, რომ მისასალმებელია ეს პოზიტიური შეფასება, რომელიც მეტ მნიშვნელობას ანიჭებს ახლო მომავალში ჩვენს მიერ 12 რეკომენდაციის შესრულებას, რათა უმოკლეს ვადაში საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიენიჭოს. სალომე ზურაბიშვილიც აქცენტს ამ შემთხვევაში აკეთებს 12 რეკომენდაციის შესრულებაზე, მაგრამ აი ამ ორ აბზაცში, რომელიც მან დაწერა, არაფერი არ თქვა იმაზე თვითონ, რას აკეთებს იმისათვის, რომ ეს 12 პუნქტი იყოს შესრულებული იმისათვის, რომ ევროკომისიამ წლის ბოლოს საქართველოსთან მიმართებაში დადებითი გადაწყვეტილება მიიღოს.